się, skacza. Majca! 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 أي أبا بودش شيء تخرب يستوسا أبا كارل. شو إن شيء خد رسوة ترى بدو تتلي ورسات نخبرز كان مالو بشي. جرت هاب دارو مي بدي تيك. كم قبل داو كتارو ما مزق يتخرب وإيش شيء متى توريا كارو بينار شيء ما هو ما غرام نو يسم شو ده كاوير تو تخرتو دي دي مطلب كاسة جبيا. إخ غا قوت أرد. شو إن بدو تتلي ورسات نخبرز كان مالو بشي. ما ترى بدي تيك سار شيء إن شيء خد كامبانيا سوبرستوري شيء خد ربيار كونيا كامبانيا. وارجع بدي تشو إن زمان سالب سخ بلو بارك بدي تادا ميانم زدخلو تا. داو كارو كرتشان سرود سات سمت داو كم بدو أتخي بيجي. ჩვენ ცნობი 4 ადამიანი, თუმცა ამის რეაქცია არ ქონია, იმიტომ რომ კი ბატონო რა პრობლემაა, დაყვებოდნენ, დაყვებოდნენ, მაგრამ შესაძაც ნახეს რომ განწყობა იყო ძალიან და ადამიანების დამოკიდებულება იყო ძალიან კეთილ განწყობილი და პრაქტიკულად ყველა ვისთანაც მივედით, ვისაც გაზეთი მივაწოდეთ, გამოგველაპარაკა პირიქით ხოვდნენ რომ იქნება ჩვენც მოკლედ მაისურები მოგვიტანეთო, როგორც ჩანს ძალიან შეწუხდნენ და გადაწყვიტეს ძალის დემონსტრირება უნდა მოეხდინათ და მერი ახალგაზრდა რამოდენიმე პატარა ბიჭი მოვიდა რომლებმაც ჩხუბი ატეხეს ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა იმიტომ რომ თქვენი სუროგატები ფსევდო ინფო ცხრის ბიჭი დაყვებოდა იქ რომელიც
შეეშალათ მათ და რეალურად ინფოცხრა ეგონათ და რაღაცა რომ აი ინფოცხრი ჟურნალისტია და იმას ფიზიკურად შეეხნათ. ჩვენ ვიყავით დღეს იმას ამისული, მოვიკითხეთ როგორ იყო. იმიტომ რომ იმის მიუხედავად ვინ სად არის, სად მუშაობს და რა აზრზეა, ფიზიკური ძალადობა არავის არ შეიძლება და ეს აბსოლუტურად დაუშვებელია. ძალიან ბევრი ხიფათი შეიძლება მოყვეს აი ამ მოქმედებას, რომელიც ხელისუფლებამ ჩაიდინა და აგერ დღეს ჩვენ ნახეთ უკვე პირველი შედეგი, როდესაც თქვენზე დაგეშილებს აერიათ და საკუთარი ალისტრახო ფიზიკურად შეეხნა. თქვენ შვილს არ მუშაობს? ერთი სკოლაში მუშაობს. ბიჭი თქვენი? ბიჭი მასთან არის ზევითი. დიდი რა ქვია კაცო? ნაციონალების რავი რა არის მან და რაღაცა პარტია რა ვიცი. პარტიაში მუშაობს თქვენი შვილი? თბილისში უნდა წავიდეთ, ამხანაგი ჯარიდან ჩამოუვიდა და ნომერი მახსოვს. თუ შეიძლება რომ გითხრათ ნომერი. აბა მეწერა გემოცვალეს, ზეპირად არ მახსოვს და ნახულა გადაწერილი. რამდენი ხანია რაც პარტიაში მუშაობს? ეს ხეხლა მივიდა ერთი კვირაც კი რაღაცა ცოტა ხანია. ერთი კვირა არც კი ერთი რამდენიმე დღე. ისე საერთოდ მუშაობს ეგა თბილისში. თბილისში მუშაობს. ხო და ეხლა სთხოვეს რომ რა ვიცი რაღაცა გადაღებაზეო. წამოდიოდა. მე მგონი დღეს იყვნენ გასულები. პირველად იყო მე მგონი დღეს. თქვენ შულს რა ქვია? გიორგი. დაგვარია? ნანუაშვილი. რა აქვს დამთავრებული? თბილისის სატექნიკო დამთავრებული. და ეს კამერასთან მუშაობა როდის ისწავლა ნამდვილი ხნის წინ სად ისწავლა? ეგა თბილისში ისწავლა, მაგრამ მაღაზია არ მუშავია. არ მუშავა, პირველად იმუშავა დღეს. ხო. სად იყო თუნდაც გადაღებაზე? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. არ. ანც პრესკარტა ესეთი რაღაც ადრესაში. არა, არა, ნამდვილად არ აქვს. ეგა საერთოდ მაღაზი არც მუშაობს, გენაცვალ, ეგა მუშაობს სხვაგან. თბილისში მუშაობს. თბილისში სად მუშაობს? ალბათა სთხოვეს რომ წამოდი და გადაიღეო. და ხამც იცოდნენ რომ თბილისში ისწავლე ეს გადაღება. და თბილისში სად მუშაობს? თბილისში მაღაზიაში მუშაობს. და ნაციონალურ პარტიაშია უბრალოდ. არ ვიცი, უბრალოდ ეს სთხოვეს რომ გაწამოდი და გადაიღეო ალბათ, რა ვიცი. ანუ ინფოცხრაში თქვენი შვილი არ მუშაობს. არა, რა ვიცი, მე გარ გამიგია რომ იქა მუშაობ. ვიცი რომ თბილისში ნამდვილად მუშაობს, მაგრამ აქ ინფოცხრაში მუშაობს, რავი, არც ვიცი ეგ რა არის. როგორ უკავშირდებით ხოლმე? აბა წავიდე ნახე, ნახე ნომერის, სადღაც ეს კი ეწერა.